რუსთავის მერია ზვიად ძიძიგურის განცხადებას ეხმაურება. თუ ქართული ოცნება 19 აგვისტოს რუსთავში აქციას ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე გამართავს, პასუხისმგებლობა დემონსტრაციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ. ქალაქის თვითმმართველობაში დასახელებული მოედნის გამოყოფაზე უარს კიდევ ერთხელ ამბობენ და ალტერნატივად ქართულ ოცნებას მეტალურგიული ქარხნის შენობის წინ ტერიტორიას თავაზობენ. ქართული ოცნების პოზიცია კი მაინც უცვლელი რჩება და ის ასეთია. კოალიცია 19 აგვისტოს აქციას რუსთავში ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე მაინც ჩაატარებს. ჩვენმა კორესპონდენტმა თამარ გოგესაშულმა მოისმინა რუსთავის მერის მხრიდან გაკეთებული ახალი განცხადება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. თამარ, უფრო კონკრეტულად, რას აცხადებენ ქალაქის თვითმმართველობაში? ქართულმა ოცნებამ აქციის გამართვის თაობაზე რუსთავის მერიისგან უარი დღეს მესამედ მიიღო. როგორც მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ჩვენთან საუბრისას განმარტა, იმ შემთხვევაში თუ კოალიცია არ გაითვალისწინებს რუსთავის მერიის რეკომენდაციებს, პასუხისმგებლობა მთლიანად აქციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ. დღესვე ცნობილი გახდა ისიც, რომ მერია კოალიციას ახალ რეკომენდაციებს აძლევს და აქციის ჩატარების ადგილად მეტალურგიული ქარხნის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარე ტერიტორიას ასახელებს. კოალიციის გაფრთხილება შარტავას მოედანზე ჩაატაროს აღნიშნული აქცია თვითმმართველი ქალაქი რუსთავის სამოქალაქო მისაღებში მიიღეს ამ დროისთვის დამზადებულია პასუხი, რომლის მიხედვითაც ჩვენ თავაზობთ ერთ ალტერნატიულ ადგილს. ეს არის მეტალურგიული ქარხნის მიმდებარე ტერიტორია, ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ მისცეთ რეკომენდაცია, თუ ისინი ამ რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებენ, პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში აქციის ორგანიზატორებს ეკისრებათ. დღეს აქციის შესახებ განცხადება გააკეთა ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვიად ძიძიგურის თქმით, უარის მიუხედავად ქართული ოცნება აქციას 19 აგვისტოს შარტავას მოედანზე გამართავს. არსებული კანონმდებლობის მიხედვით მინდა განვაცხადო, რომ არავითარი ვალდებულება იმისი, რომ პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ მოითხოვოს ნებართვა მერიისგან სად ჩაატაროს წინასაარჩევნო შეხვედრა, არ არსებობს. ჩვენ თქვენი მეშვეობით დღეს ვაცხადებ და ვამბობთ, რომ შეხვედრა რუსთავში 19 აგვისტოს ჩატარდება ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე საღამოს 7 საათზე. მე შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ რუსთავის მერიას აქციის ჩატარების თაობაზე სამჯერ აცნობა. პირველ ჯერზე ისინი მერიის მიმდებარე მოედანს ან მეგობრობის გამზირს ითხოვდნენ, ხოლო მეორე შემთხვევაში აქციის ჩატარების ადგილად შარტავას მოედანს ასახელებდნენ. რუსთავის მერიაში გაკეთებული ახალი განცხადება ჩვენმა კორესპონდენტმა თამარ გოგესაშვილმა გაგვაცნო.